Salam, tu kadas Mikhaili, tu kai tani tad tad chem yarkhia YouTube ze Mikhail HD. Chem ugvertit gat subscribe da tu kai nagar gamoqcheba ta khali saintereso gaqotile. Dres me minda es gaqotili miutsona chvens ert-ert aktiv smenels maqurebels ukhostorat bekas. Ai ეს არის ჩვენი ბექა კორინთელი, რომელმაც დასვა ესეთი კითხვა. Მაინტერესებს სურათზე გარკვეული ადგილების, კონკრეტული ფერების მომატება და თუ იქნება შესაძლებელი, რომ დადოთ ეს ვიდეო გაკეთება. Მადლობა წინასწარ. Მადლობა პირიქით შენ, ბექა, და მე შევეცდები ხა ამ გაკვეთილში შენს კითხვაზე უპასუხო. Მოდით დავხუროთ ეს ჩვენი video de cas comentată de tot da uitot capetile. Atcum unde se izleba da ჩვენ გავაკეთოთ ეს de cas კითხვაზე პასუხი შემდეგნაირად. Გავხსნათ სურათი, სპეციფიური სურათი, აქ არის ბევრი მწვანე. Არის მოყვითალო, მოწითალო ფერებით და მოდით გავაკეთოთ აი ესეთი შერჩევით მომატება მწვანე ფერის, წითელის, ან ყვითელის და ასე შემდეგ. Გავხსნათ სურათი, ნებისმიერი ჩვენ შემთხვევაში გვაქვს ეს სურათი და შევიდეთ, ავირჩიოთ აი ეს Hue Saturation ეფექტი აი ესე და გამოგვივა ჩვენ აი ესეთი მენიუ სადაც არის ფერის არჩევა Hue აი ესე Saturation ანუ სიმკვეთრის მომატება ფერზე და სითეთრის დაკლება და ასე შემდეგ. Მოდით გავანალოთ ეს ყველაფერი და დავიწყოთ თავიდან. Თუ ჩვენ აი ამ Saturation გადაუწყეთ აი ესე, შევხედოთ რომ სურათს ფერები ერთდროულად, ანუ ყველა ფერი სიკაშკაშე ერთდროულად მოემატება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ თქვათ ქვე საჭიროება, როგორც ბექამ დაგვისხა კითხვა, თქვათ მწვანე ფერის მომატება, მაშინ მოდით გავაკეთოთ შემდეგი რამ. აი აქ ავირჩიოთ greens, ანუ ჩვენ გვაქვს დაყოფილი აი ესე ფერებად. პირველი გვაქვს mastery, ანუ აი ეს სურათი საერთო ჯამში აი ეს მომატება დაკლება, ანუ ეს შედის აი master რეჟიმში, მაგრამ თუ ჩვენ ცალკეულად გვინდა რომელიმე ფერის შერჩევით მომატება ან დაკლება, ვირჩევთ აი ესე. გვაქვს წითელი, ყვითელი, მწვანე, cyan, ანუ აი ესეთი ფერები, blues, ლურჯი და magenta-ს მოვარდისფრო. Ამ ეტაპზე ჩვენ გვესაჭიროა მწვანე ფერი, ამიტომ მოდით ავირჩიოთ greens. ეხლა ვაკეთებ შემდეგ რამეს. შევხედოთ აი ამ გადასაწევს აი და როგორც ატყობთ აი ამის გაწევ გამოწევით ამჯერად არაფერი შეცვლილა. მაგრამ თუ ჩვენ გადავუწევთ აი ამ Hue Saturations და შემდეგ ავამოძრავებთ აი ესე უკვე შეხედეთ აი ეს ოდნავ გადავუწიოთ ესე და ავამოძრავოთ აი ეს გადასაწევი გილაკი ანუ ხაზი რაც ქვია. დავაკვირდეთ არ გაგვეპაროს აი ამ ადგილებში არ გაგვიმწვანდეს, ანუ ის ადგილები არ გაგვიმწვანდეს სადაც არ არის საერთოდ მწვანე ფერი, ამიტომ დავარეგულიროთ აი ესე არ გვაწყობს ჩვენ მოყვითალო ფერი, აი ესე გავასწოროთ აი ესე და როგორც ხედავთ მწვანე ფერი გამოყოფილია უკვე მთლიანად. ჩვენ აი ამ Saturation-ის გადაწევით შეგვიძლია უკვე მწვანე ფერი გავაკაშკაშოთ, არ მოგვიგდება საკაც ზედმეტი აი ამ ხაზების ადგილას, აი ესე უკვე საკმაოდ ლამაზი გამოგვივიდა
და შეგვიძლია ესეც დავარეგულოთ. ეს უკვე ყვითელში გადაგვდის, წითელში და ასე შემდეგ. თუმცა ზოგიერთ სურათზე შეგიძლიათ კიდევაც აი ესეთი ლამაზი ეფექტის გამოყენება. მოდით ამ შემთხვევაში ისე მწვანე ავირჩიოთ. აი ესე გავასწოროთ და როგორც ხედავთ, მწვანე ფერი მოემატა, გაკაშკაშდა და გაგვილამაზდა სურათი. ასევე ამავე წარმატებით შეგვიძლია ავირჩიოთ მოწითალო ფერები, აი ესე რედსი, აი ესე რედს და დავხედოთ სად გვაქვს დაახლოებით წითელი მოწითალო ფერი. ალბათ აი აქ წითელთან მიახლოებული ფერია და აი აქ ხო და აქაც და აი ესენიც დროშა ამერიკის. მოდით ისევ გადავწიოთ აი ესე, რომ შევამჩნიოთ სხვაობა, აი ესე და აი ესე მოწითალო ფერი დავაკვირდეთ სადაც ხდება, სად უფრო წითელი გვაქვს და დავაყენოთ იმ ადგილას. ალბათ აი ესე. ეხლა გავასწოროთ ჩვენი მოწითალო ფერი და დავიწყოთ მომატება, აი შეხედეთ როგორ მოემატა ამ ადგილებში წითელი ფერი. შეგვიძლია ეს დავარეგულიროთ, აი ასე და წითელი ფერიც მოგვემატა. მოდით ახლა ავარჩიოთ ლურჯი ფერები და გავასწოროთ ჩვენი ცა. ამისათვის ავირჩიოთ ბლუ, ანუ ლურჯი და იგივენაირად აი ესე გადავწიოთ და შემდეგ დავიწყოთ აი ამის დარეგულირება, აი ესე. აი ეს უკვე მიახლოებულია ზის ჩვენი ლურჯი ფერი და დავიწყოთ ამ ფერის გაკაშკაშება დავარეგულიროთ აი ამავე ილაპით და აი ესე შეხედეთ რა ლამაზი ცა გამოგვივიდა. შეგვიძლია აი ამით ისე დავარეგულიროთ აი ესე და ცაც უკვე კაშკაშა ფერის გახდა. ასევე შეგვიძლია ჩვენ მოყვითალო ფერებიც გავასწოროთ, მაგრამ სურათში არ მოითხოვს აი ამ ფერების ამოწევას, ვინაიდან მწვანე ფერი ძალიან ლამაზად ზის, მწვანე და წითელის კონტრასტები ლამაზ სურათს გვაძლევს. მე მგონი ბექას გავეცით უკვე პასუხი, მოგეწონება ალბათ ბექა ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი. შეგიძლია გააგრძელოს სადო შენ თვითონაც, აირჩიო შენი სურათი, გაასწორო ფერები. ეს იყო შენ კითხვაზე პასუხი, შერჩევითი ფერის მომატება, დაკლება და დღეისათვის მინდა დაგემშვიდობოთ. თქვენთან ერთად იყო მიხეილი, მიხეილ HD, ჩემი არხი YouTube-ზე. შემოგვერთით, გააკეთეთ subscribe-ი, გააზიარეთ, მათ შორის ბექამაც გაუზიაროს თავის მეგობრებსაც და მე მოხარული ვიქნები ახალი subscriber-ების მომატებისას. დროებით, კარგად.